ეს როგორ უმუსიკოდ უნდა შევასრულო? თქვენ გაქვთ მოტანილი ფონოგრამა? არა, მე არა. ხო. აბა ჩვენ რა ვიცით რა უნდა იმღეროთ თქვენ? ხო არ დაგახვედრებდით? არ ინერვიულოთ და ისე შეასრულეთ თავისუფლად, როგორც თქვენ რაღაც მღერით ხოლმე. მეკითხებიან რატომ დამთვრალ ხარ, ან რატომ ხარ დაღონებული? სატრფომ უარი შემომითვალა, ამიტომაც ვარ დაღონებული. სატრფომ უარი შემომითვალა, იმიტომაც ვარ დაღონებული. კარგით გასაგებია. მე გეტყვით, რომ ამ პროექტში არა, მაგრამ იუმორისტულ პროექტში შესაძლებელია. გაცილე და მოიგეში. წარმატება გექნებათ. არა, რაღაც ხო. იმიტომ რომ სხვა მონაცემები გაქვთ, გადმოცემის ანუ უფრო არტისტული ხართ, სხვა მანერა გაქვთ უფრო ვიდრე მუსიკალური.